რაღაცა რომ ძალიან იშვიათად ხდება, ქართულად ხო ვამბობთ 1000-ში ერთხელ ან წელიწადში ერთხელ ხდებაო. ინგლისურად ამ დროს ამბობენ once in a blue moon. ლურჯ მთვარეობაში ერთხელ ხდებაო. We didn't get something pleasant like strawberries once in a blue moon. რა არის ახლა ეს ლურჯი მთვარე? ლურჯი მთვარე არის კალენდარულ თვეში რო უწევს მეორე სავსე მთვარე, მაგას ქვია ლურჯი მთვარე. მეტი არაფერი, თორე სად გინახავს ახლა ეს ლურჯი მთვარე, ხო? 2-3 წელიწადში ერთხელ ხდება ეს ლურჯი მთვარე და იშვიათი ამბავია, მოკლედ და მაგიტომ ამბობენ once in a blue moon, როცა რაღაცა ძალიან იშვიათად ხდება. What if you would just clean out your desk drawers just once in a blue moon? ზოგიერთი ისტორიკოსი თვლის, რომ ეს blue არაფერ შუაში არ არის, ლურჯი კი არ არის ეს მთვარე. უბრალოდ ძველ ინგლისურში, უფრო სწორად შუა ინგლისურში, middle English-ში არსებობდა ეგეთი სიტყვა bellew. აი ესე იწერება, დაიწეროს ახლა აქ რა. და ნიშნავდა მოღალატეს. და ეს bellew moon მერე ეს სიტყვა აღარ გამოიყენება და გახდა blue moon რა და მოღალატე მთვარე კიდე იმიტომ ერქვაო რომ საეკლესიო კალენდარი მთვარის ფაზებზე იყო აწყობილი და ეს მეორე რო გაიჩნდებოდა რაღაც თვეში საეკლესიო დღესასწაულების კალენდარს ურევდაო და მაგიტო ეძახდნენ მოღალატე მთვარესო. მოკლედ აი ეგეთი ამბავი არის რა once in a blue moon ძალიან გავრცელებული იდიომა არის და რაღაცა საყვარელი წარმოიდგინე ლურჯ მთვარეს და რავი. This is a once in a blue moon type of situation, I'd say.